დავხატოთ ავტობუსი. დახატეთ ესეთი მართკუთხედი და წინ მივხატეთ მეორე მართკუთხედი. შემდეგ ესეთი ფორმით გაამთლიანეთ ერთმანეთთან. დაუხატეთ ბორბლები. აქ ესეთი ხაზები დაუხატეთ, აქაც მოამრგვალეთ. მიღყევით ვიდეო ინსტრუქციას. თუ ჩქარია ვიდეო, დააპაუზეთ და ისე გააგრძელეთ ხატვა. დავიწყებთ ნელ-ნელა კარების და ფანჯრების ჩახატვას. შეიძლება პირველ ჯერზე ზუსტად ის ზომის ფანჯრები ვერ დახატოთ, რაც გსურთ რომ იყოს, მაგრამ არ არის ამაში არაფერი საშიში. წაშლით ზედიმედ მონაკვეთებს და ჩახატავთ სასურველი ზომის ფანჯრებს. კონტურები შეგიძლიათ უფრო გაამკვეთროთ, დაამატოთ ტიხრები და დაიწყოთ სხვადასხვა დეტალების ჩახატვა. ბორბლებთან ესეთი ფორმები ექნება. ბორბლებში ჩაუხატეთ ესეთი მრგვალი ფორმები და დაამატეთ კიდევ ცხვირზე. აქ გადაამრგვალეთ. აქ ექნება სარკელი. შემდეგ წაშლით ზედმეტ მონაკვეთებს და დაიწყებთ გაფერადებას. რა თქმა უნდა, შეგიძლიათ გააფერადოთ სხვა ფერშიც. აირჩიეთ ერთი ფერის ფანქარი და შემდეგ მეორე იგივე ტონალობის ცოტათი მუქი ფანქრით გააკეთეთ ჩრდილები. ისე როგორც ვიდეოში არის, ყვითელზე ნარინჯისფერი ტონით ვაკეთებთ ჩრდილებს, ცისფერზე ლურჯით. შეგიძლიათ შემოავლოთ კონტურიც, თუ გსურთ, რომ უფრო მეტად მკვეთრი გახდეს თქვენი ნამუშევარი. ბორბლებსაც გააფერადებთ ნაცრისფრად და ესეც ჩვენი ავტობუსი.